Ვიწყებ ცენტრალური თემით და სპეციალური საახალწლო გადაცემით ძვირფასო ტელემაყურებლებს, რომელშიც გავიგებთ, ვინ დაიმსახურებს წლის საუკეთესო სტუმრის სტატუსს, ანუ ოქროს ვანოს. Დღეს ოქროს ვანოს დღეა. Ვინ და ყველას მოგილოცოთ ახალი წელი, გისურვოთ ბედნიერება, სიხარული და ყველაფერი საუკეთესო. Ხალხი ნერვიულობს თუ როგორი წელი იქნება, მწვანე დრაკონის წელიო. Ხვავს და ბარახას თუ მოგვიტანსო, ხო სუეს ოცნება აქვს შენს მოსახლეობას. Ასეთი ხალხი ძალიან მიკვირს. 12 წელია მილიარდერი გმართავს და კაპი კი არ მოუცია და დრაკონის წელს რანამუსით ვთხოვთ ხოლმე, აი რო აგვაყვაოს მაგაზე, აი ეგ არ მესმის საერთოდ. Აქვე შეგახსენებთ, რომ მე-12 წელიწადია დრაკონის წელში ვცხოვრობთ და მოღვაწეობთ, ამიტომ განსაკუთრებული მოლოდინები არ ვიცი რა, ნეტა იყოს რამე. Საერთოდ რომ შევაჯამოთ 2023 წელი ძალიან კარგი იყო ქვეყნისთვის, ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი მივიღეთ, მაგრამ ცუდი წელი იყო მთავრობისთვის, იმიტომ რომ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი მივიღეთ. Მთელი 2023 წელი აქტიურად იყო გაჯერებული რუსული პროპაგანდით, ძვირფასო ტელემაყურებლო, თუ კარგად გავიხსენებთ, რომელიც წლის ბოლოს ევროკავშირმა კრახით დაუსრულა ქართულ ოცნებას, რომელებმაც კანდიდატის სტატუსი მოგვანიჭეს. Ანუ ოცნების ის პროპაგანდა, რომ ევროპაში შესვლით ქართველი კაცების 20% გახდებოდა გეი და ქუჩაში ტრუსიკებით ვიტანტალებდით, აი ეგ ტანგა ტრუსიკები ჩაუვარდათ ნაცარში. აი ეს არის ერთ-ერთი კიდე ძალიან მისასალმებელი ამბავი. 31 დეკემბერს მთავრობა ატარებს მთავარ საახალწლო კონცერტს, რომელიც ბიუჯეტის, ანუ ჩვენი ფულით ფინანსდება და 700,000 ლარზე მეტი ჯდება სხვათა შორის მინაგითად. გაირკვა, რომ ამ კონცერტზე შეადგინეს მომღერლების სიები, რომლებშიც ვერ მოხვდა მომღერლების გარკვეული კატეგორია. Ნუ ეს სიების პრობლემა ადრეც იყო წინა ხელისუფლების დრო და დღემდე პრობლემად რჩება, ანუ სულ არის ყოველ წელიწად აი ეს სიების პრობლემა, აი შერჩევითი მომღერლები. Მაგალითად, ისეთი მომღერლებს არ დაუძახეს, როგორებიც არიან ლელა წურწუმიანი, ნინო ქათამაძე და მერაბ სეფაშვილი. ისინი, ვინც გამოგყავთ ეგენის რომ არ გამოგეყვანათ ჯობდა, იმიტომ რომ პარტიული რესურსითაც მშვენივრად გაკაჩავდით. იმდენი მომღერალი გყავთ პარტიაში და არქმევდით მამუკამ დინარაძე და მეგობრები, რა პრობლემა არის? დუეტები პარტიის წევრებთან, მამუკა და ირაკლი ზარქუა, მამუკა და პაპუაშვილი, იმ ჰონორარსაც მშვენივრად ჩაიტკიცინებდით ჯიბეში, რა ვიცი ახლა. მამუკას მოამაის უკეთესი, რა უნდა მოვისმინოთ მე ამ ახალ წელს, მე არ ვიცი. რა უნდა შემომთავაზოს მე ახაცა რიგითმა ვარსკვლავმა, მე არ ვიცი. ისე ხალხო, რა დროს პროტესტია? პროტესტი და პრეტენზიები კი არა, მადლობა უთხრათ ევროკავშირს, რომ კანდიდატის სტატუსი მოგვანიჭა დროულად, თორემ ამ სიაში შეიძლება გვეხილას სოსო პავლიაშვილი, გრიგორი ლეფსი და სპეციალური მოწვევით ლევ ლეშენკო. ცოცხალი ყოფილა, დაგუგლეთ. Თქვენი ძინა და ახლა შეიძლება ორგანიზატორი მისმეს და წაიშინა თავში ხელი, რომ აი ეს რა ხალხი დამავიწყდა. საახალწლო კონცერტის მონაწილეთა სიაზე არც მთავრობა და არც კონცერტის ორგანიზატორები არ აკეთებენ კომენტარს. რა პრობლემაა ხალხო, კომენტარის გაკეთება 21 საუკუნეა, ტექნოლოგიების ხანაა. ადექი და თქვით, რომ მომღერლების სიაში ადგინა ხელოვნურმა ინტელექტმა. აი რთულია ამის მოფიქრება, რა უნდა ადგნენ მერე და ელაპარაკონ კომპიუტერს. Რა უნდა ამის მოფიქრება? ის ხო კარგად მოიფიქრეთ, მიმართეთ პრესცენტს, ეს რა უნდა ის მარტო ეს გაურთულა, რა უნდა ამის მოფიქრება? საინტერესოა, რა სიახლები გოლოდება ახალ 2024 წელს. ერთი რაც გავიგე, როგორც ხმები გავრცელდა, ამბობენ 2024-ში ბიძი და პოლიტიკაში დაბრუნდებაო. დაბრუნების ნეტა როგორ ფორმას მოიფიქრებს? აი ამაზე ფიქრობ დღე და ღამე, ძალიან მაინტერესებს. ბოლო დაბრუნება რაც მახსოვს, იყო კამერებთან იდგა და ტიროდა. და ახლა ალბათ ჯენზი თაობის ვიძე გამოვა ჩემი აზრით, რომ ყველას დაანახოს მის მოხუც სხეულში როგორი ახალგაზრდული სული ბობოქრობს. აი ესეთი ვარიანტი შეიძლება ჯენზი თაობის ფორმით. ბიზნეს პოლიტიკაში სავარაუდო დაბრუნებას ძალიან დადებითად აფასებენ დეპუტატები. ვნახოთ მაგალითად ხალხის ძალის ერთ-ერთი ლიდერის, გურამ მაჭარაშვილის განცხადება. ბატონ ბიზინა ივანიშვილთან ერთად მუშაობა ყოველთვის სიამოვნებაა. ამ ფრაზას მუსიკარო დაადო, განცხადებაზე მეტად ბაუნთის რეკლამას უფრო გავს.
ვიდრე ბიზნესთან მუშაობის სიამოვნება. Ai ბიზნესთან მუშაობის სიამოვნება. Რა მაინტერესებს, იცი, ნეტა როდის იმუშავეს ერთად მაჭარაშვილმა და ბიზინა ივანიშვილმა. Ai ეგ მან, ai როდის იმუშავეს. Ai ახლა უცებ კადრი წარმოვიდგინე ბიზინა და მაჭარაშვილი კაბინეტში რო შედან და ქვეყნის საჭირო როტო საკითხებზე რო ფიქრობე და თან დებატობენ, თარო დებატობენ და თან მაჭარაშვილი რო არ უთმობს ბიზინას არაფერს. Ai კადრი წარმოვიდგინე უცებ. Ბიზინას გიჟდება თურმე მაჭარაშვილთან მუშაობაზე, არა და ივანიშვილს რო კითხო აბა ვინ არის მაჭარაშვილიო, ვერ გაიხსენებს, მაქსიმუ თქვას კომპოზიტორიო. Კაც ღარიბაშვილზე აქვს ნათქვამი, რაც გიდა ის დაუძახეთო და ამაზე რისი თქმა შეუძლია ხო წარმოგიდგენიათ მაჭარაშვილზე? ღარიბაშვილზე აქვს ეგ ნათქვამი და ამაზე რას იტყვის? Ყველაზე საინტერესო ამ ყველაფერში ის არის, რომ ამას ამბობს ხალხის ძალის ლიდერი, წესით ოპოზიციური პარტიის ლიდერი, წესით ოპოზიციური პარტიის ლიდერი. Უბრალოდ ბიზნეს ხსენებაზე ავიწყდებათ ოპოზიციის როლი რო აქვთ მორგებული და ეგრევე ბინდი ეკრება თვალზე ხოლმე ბიზნა, მოიმა ბიზნა გამოჩნდა. Გიორგი გახარია რამდენიმე დღის წინ საკმაოდ მოულოდნელი განცხადება გააკეთა და გახარია და მისი გუნდი მიიჩნევს, რომ სააკაშვილი პოლიტპატიმარი არ არის და მოითხოვენ სასწრაფოდ დააბრუნონ ციხეში. Მოდი ასე ვთქვათ, რა დროს შეიძლება არ ჩავთვალოთ ადამიანი პოლიტპატიმრად? Ანუ როცა სასამართლო და პროკურატურა არის თავისუფალი. Იმედია შევთანხმდით ამაზე, რომ როცა პროკურატურა და სასამართლო არის თავისუფალი, მაგ შემთხვევაში პოლიტპატიმარი შეიძლება არ ყავდეს ამ ქვეყანას. Მაგრამ როცა გენპროკურორად რუსეთის აგენტი ყავდა, რომლებაც მიშაზე საქმე აღძრა და მოსამართლეებად ყავდა კორუფციის გამო დასანქცირებული მოსამართლეები, მაგ დროს ენა როგორ უნდა მოგიბრუნდეს ადამიანს და თქვა, რომ უმაღლესი თანამდებობის პირი ქვეყნის მთავარსარდალი სამართლიანად ზის ციხეში. Მე მესმის გახარიასაც, რომ გახარიასიც, რომ ქოცების ხმებზე უნდა რომ დაჯდნენ, მაგრამ იქნებ თვალებში ნაცრის შეყრის ცოტა იაფიგზა მონახოთ. იმიტომ რომ ახლა ფაქტიურად დიდი ტრაილერით გვაყრით თვალებში ნაცრა და ძალიან ძვირი გიჟდებათ. აშკარა ძვირია ხა დიდი ტრაილერით თუ შეგაყრის ადამიანი, ცოტა ისეთი მარტივი ფორმები მოიფიქრეთ, რომ იაფი დაჯდეს. მიხელ სააკაშვილიზე საკუთარი აზრი ირაკლი კობახიძემაც დააფიქსირა, მოდით ნახოთ განცხადება. Გონია სააკაშვილს აქვს ჭარბი კომფორტი და არ ეკუთვნის საავადმყოფოში ყოფნა. ირაკლი კობახიძე ამბობს ამ ყველაფერს. ირაკლი კობახიძეზე პირიქით შეიძლება ითქვას, ამას აქვს ჭარბი კომფორტი და საავადმყოფოში ყოფნა ყველაზე მეტად სჭირდება და ეკუთვნის. მე მაინც იმედი მაქვს 2024-ში მიხეილ სააკაშვილს გაათავისუფლებენ და თუ არ გაათავისუფლებენ, მაგ ვივამედის კარს მოუწევს შეგრევა. Nu მე კაცი ვიცი ოპოზიციაში, ვინც მაგაზე არის წამსვლელი, აი ახლაც პარტიის წევრები აკავებენ ძლივს, მაგრამ როდემდე დააკავებენ ამ ადამიანს, მე არ ვიცი. Როცა თავზე ხელაღებული ადამიანი იმას როდემდე დააკავებ? Აი წყვეს ერთ დღესაც კლდეზე ბიჭაჭული ამირანივი და მე სასაკეთებთ, რას აპირებთ, გამაგებინეთ. Minda gadunili წელი შევაჯამო ძვირფასო მეგობრებო და გამოვალინო პოლიტიკურ ნომინაციებში გამარჯვებულები. Ჩვენ გვაქვს ჩვენი ნომინაციები. Მაშ ასე დავიწყოთ. წლის კაცი კონკია გახდა დავით მათიკაშვილი, რომელიც ერთი გლეხის ბიჭუნა იყო და ჭორილელმა ფერიამ ის გადააქცია დახვეწილ პრინცად. გახსოვთ ალბათ მას ძალიან ისეთი საინტერესო ფოტო. წლის ტყუილად პახაობ მაინც პოლიტიკურ სანაგვეზე მომისვრიან, გახდა ირაკლი ზარქუა, იმიტომ რომ მართლა ტყუილა ირჯება ამდენს, მაინც არავინ დაუფასებს. Წლის არაფრის მომცემი პოლიტიკოსის ნომინაციაში ვერავინ გაიმარჯვა, რადგან კონკურენცია იმდენად დიდი იყო, რომ ჟიურის გაუჭირდა გამარჯვებულის გამოვლენა ძვირფასო ტელემაყურებლო. განსაკუთრებით დიდი კონკურენცია იყო ოპოზიციურ სპექტრში. ნომინაციაში წლის საუკეთესო ხუმრობა წარდგენილები არიან: ჩემი მონოლოგის ხუმრობა ირაკლი ზარქუა შუბლზე, ჩემი მონოლოგის ხუმრობა ღარიბაშვილის სიდედრის ტყეზე და ბოლოს ნომინაციის გამარჯვებული ხუმრობა კანდიდატის სტატუსის მიღებას ხალხის ძალალო იბრალებს ეგ. წლის საუკეთესო სიმღერა წარდგენილები არიან: დინარაძე მამუკა, ირაკლი ზარქუა და ირაკლი კობახიძე. გაიმარჯვა ლევან ხაბეიშვილმა. ხაბეიშვილი აქაც მოულოდნელად გახდა გამარჯვებული, ფაქტიურად კონკურს გარეშე იგებს ყველაფერს.
წლის celebrity წყვილების განშორებაში წარდგენილები არიან Shakira და Pike, Kanye West და Kim Kardashian, Tim Haçavaryan-ი და Bzi, არ ვიცი ესენი ვინ არიან. Და წლის celebrity წყვილების განშორებაში გამარჯვებულია Nicki Minaj-ია და Khabez განშორება, ძვირფასო მეგობრებო. Ეს მართლა ზღირსეული განშორება იყო. Წლის მდიდარი ადამიანების ნომინაციაში წარდგენილები არიან Jeff Bezos-ი, Elon Musk-ი, Bernard Arnault და წლის ყველაზე მდიდარი ადამიანების ნომინაციაში გამარჯვებულია პენსიონერი ტარიელ ღარიბაშვილი. Იმიტომ რომ პენსიონერია და მდიდარია, ანუ ეს არის. Წლის აღფრთოვანება წარდგენილები არიან სოფლიო საოცრებებით აღფრთოვანება, დედამიწის მრავალფეროვნებით აღფრთოვანება, სამეცნიერო გამოგონებებით აღფრთოვანება და გამარჯვებულია ირაკლი ღარიბაშვილის ბიძინა ივანიშვილის აღფრთოვანება. Წლის საუკეთესო დალაქი წარდგენილები არიან არმენ ტარტარიანი, სევილიელი დალაქი, სამტრედიელი დალაქი და მილანელი დალაქი. ამ ნომინაციაში გაიმარჯვა არმენ ტარტარიანმა. Ეს სახელდაგვარი შეიძლება ბევრს არაფერს გეუბნება, მაგრამ ის კობახიძის დალაქია, ზუსტად მეგობრებო. Ნომინაციაში წლის ფრაზა წარდგენილები არიან ნაპოლეონის ფრაზა თუ გინდა რომ საქმე გაკეთდეს თავად გააკეთე ის, რემარკის ფრაზა თუ ქსურ ცხოვრება შეიმსუბუქო საქმეში მთელი მონდომება ჩააქსოვე, და ნომინაციაში წლის ფრაზა გამარჯვებულია Nicki Minaj-ია ფრაზით რომ გაიმარჯო უნდა იბრძოლო რომ არ დამარცხდე და რომ დამარცხდე უნდა გააგრძელო ბრძოლა რომ გაიმარჯო. Da monologis bolos kulav minda mogilosot akhali tseli zvirpaso telemaqurevlebo gisurot sauketeso survilebi ogont minda es qolaperi leksat gadmokset gagimarjot gadghegrzelot puri gvino dagizvelot parlamentis tsevrebi vid jibe pulma gagiskelot evropuli momavali ghirseulat shegveferos bizinas dapirebebi metjer agar shegvezeros გაჭირება შეგიმცირდეთ, ქვეყნიდან არ გავდიოდეთ, მექსიკაში აწი მხოლოდ ტურისტულად ჩავდიოდეთ. წერეთელი გახსნილიყო საცობისგან დაგვესვენოს, ბასლაიში ავტობუსი სუსის შკოდამ ჩააყენოს. მელიას სიმაღლე მოგცეთ, ხაზარაძემ აგვამღეროს, ხაბეიშვილის კბილივით თმები თეთრად დაგვეფეროს. Mesame zala gamochtes, visi sakhets akhalia, bolo-bolo iz gagegot viskenaris gakharia. Qobakhidis tmebi mogtset, tskhris matqlivit daqopili, dazarkuas didi shublis zedmeta tvit qmaqopili. Tito tenderi mogegot, gakhdet gzebis damgebeli, iqot mdinaraze savit sul qvelapris mkadrebeli. Charteluri frena kondet დანამატი და გერიცხოთ, პენსიონერ მამას თქვენთვის მილიონი ჩაერიცხოს. ოლიგარქის დაპირება ამ წელს მაინც ამ ხდარ იყოს. ყველა ჩინოვნიკის კუჭი ამ ახალ წელს გამძღარ იყოს. გაგიმარჯოთ და გადღეგრძელოთ ძვირფასო ტელემაყურებლებო. მაგრა მხოლოდ ამ ლექსით ეხლა არ მინდა რომ შემოვიფარგლო რა. არ არის ეხლა რაღაცა. ჩემი საყვარელი ლექსიც მინდა რომ შემოგთავაზოთ, რომელიც შესანიშნავად წარმოთქვა ჩვენმა ერთ-ერთმა ძალიან წარმატებულმა ჩინოვნიკმა რა. სოლომონის განს. კრეზისი დიდრეს, ლეგენდად ოქროს, ლალს მობრდღიალეს, მე მირჩევნი ერთი ხობი ალაზანზე რო შეიფრთხიალებს. შეი გაგიმარჯოს ლევან, შენ აი მაგ ლექსებში და მაგ ჯიგარში გაგიმარჯოთ. გილოცა დამდეგს, აი ერთი ლევანთან ვერ ვიქეიფე 2023-ში რა, აი ვერ დავჯექი და ბარაკიან ვერ ვიქეიფე, შენ გენაცვალე მაგ ჯიგარში ლევან. 2024-ში იქნება რაღაცა გამოგვივიდეს რა. დიდი მადლობა ჩვენ შოუს მუსიკალოთ აბონმენტს ბენდი თამურ ალეკოიშვილს ხელმძღვანელობით.